Berbat şey. Yatmış, kat kat aydım zende, bitti de rahat. Zamut kolu. Tak kat olmaz, motala kebar, cemur tapari. Kız bir donayım, ben jurnalist yok. Sen prezidenti, vera kodet verga, tepa rezidenti. Zura bişvili, ari, rusetit, agenti, მას არ მივსდემთ უფლებას ივანიშვილის ხელმძღვანელობით გააყალბოს არჩევნები. დავითავ ჩვენს ხმებს. არც ერთი პარტიის წევრი არ ვარ, ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ, ანწუხელიძის სინდისი მაწუხებს. ესენი არიან გამყიდველები, მოღალატეები. დამთავრდა. დასრულდა ამათი ბოგინი. დასრულდა. ოლელები. ხანი სახალი და ბარიზა. მოღალატე! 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 ვერ გაგწევარებო. დაესწრებო. დასრულდა. დასრულდა. ვაპროტესტებ ზურაბიშვილის პრეზიდენტობის როგორც კანდიდატს, არ მივცემთ უფლებას რომ გახდე საქართველოს პრეზიდენტი. მე ვარ ანწუხელიძის საქართველო. მე არც ერთი პარტიის წევრი არ ვარ. მაგრამ დასრულდა ამათი ბოგინი მოღალატეების, გარეწრების, ნაძირლების, გამყიდველების. ამათ საქართველო არ წკივართ. ჩემი წკივილი არის საქართველო. არ მივცემ უფლებას ზურაბიშვილს გახდეს საქართველოს პრეზიდენტი. ეს არის მოღალატე გუნდი.